მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო. დღეს უნდა გადავიღო ვიდეო თუ როგორ უნდა დავდოთ YouTube-ზე ვიდეო, როგორ უნდა დავადოთ მას მუსიკა, ფოტო ან ინტრო. ამისათვის შევიდეთ ჩვენს ვებგვერდზე YouTube-ში. შევდივართ ატვირთვაში და ვიდეო რედაქტორში. როგორც ხედავთ, აქ არის ჩვენი ატვირთული ფოტოები, ფოტოებიც, ვიდეოებიც. მაგალითად, აი ეს ფოტო, ეს ვიდეო. როგორც ხედავთ, აქ ოპერაში ხელმისაწვდომი არ არის ეს ყველაფერი, ამიტომ მე თავიდანვე უნდა მეთქვა ბოჭკი ამისათვის. შევდივართ Google Chrome-ში და YouTube გვერდზე. შემდეგ შევდივართ ისევ ატვირთვაში, ამ განსხვავება არ მიაქციოთ. ვიდეო რედაქტორში. და წაღამროთ ეს აი ეს ვიდეო მეთქი. როგორც ხედავთ, ჩვეულებრივი ვიდეოა, ინტროთი დავადე. აი როგორც ხედავთ, ეს გავაჩეროთ. თუ მუსიკის დადება გვინდა, შევდ აი ამაში და მოვირჩევთ ნებისმიერ მუსიკას. მოსმენა შეგვიძლია. აი მაგალითად ეს გავაწერთ დამატებას და იყურებთ. აი ინტრო დამთავრდა და დაიწყო მუსიკა. ეს რა მუსიკა დავაკეთე მეც არ ვიცი. ხო. შემდეგ როგორ უნდა დავადოთ ფოტო? პროექტში მეტის ფოტოს დამატება აი ასეთია. თქვენ უნდა გქონდეთ ფაილში ისეთი ფოტო, აი მაგალითად აი ეს ფოტო დაყენებული მონიშნა. აი ეს ფოტო. როგორც ხედავთ, ეს ფოტო იწყება ჩვეულებრივად ინტრო და შემდეგ ვიდეო. მუსიკას ეს არის სხვის გამოქვეყნებული ვიდეოები. ეს იმიტომ არის აქ, რომ ამის ვინც დადო ეს ვიდეოები, გვაძლევს უფლებასო გამოვიყენოთ ეს ვიდეოები ჩვენ. შემდეგ, როდესაც ამ ყველაფერს დავადებთ, უნდა დავწეროთ ჩვენ რა ვიდეოც დავდეთ, იმის სახელი რაც აწერია. მე აღარ დავაწერ, თქვენაც მიხვდით ალბათ. მომავალ შეხვედრამდე თუ ვიდეო მოგეწონათ, დაალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ და დაწერეთ კომენტარებში რა გადავიღო ამის შემდეგ. კარგად ბრძანდებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.